მოგესალმებით ჩემო მეგობრებო და როსარხის სტუმრებო და როსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით და როსარხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება წლის ბორბალი ასეთ თემაზე. რა უნდა კონკრეტულ პიროვნებას თქვენგან ბოლოსა ბოლოს? რა სითხოს? რა სურს? გაურკვევლობაში ხართ ხო? კითხვის ნიშნებია. როგორ უნდა გააგრძელოთ ურთიერთობა? გახვიდეთ თუ არა ამ ურთიერთობიდან? ღირს თუ არა ამ ურთიერთობაში ყოფნა? და საერთოდ სამყარო რას გიმზადებთ? აი სამყაროს მიერ რა არის ეს? რა გაკვეთილი მოგივლინათ სამყარომ, ხო? საინტერესოა რა. ახლა ვნახოთ ერთი. როგორ ხედავთ თქვენ ორივეს? თქვენ და მას? ну фактиурат токсиური ურთიერთობა. აჰა, თქვენ და ის გამოჩნდით. მინდა გითხრათ, რომ თქვენ იყურებით წარსულისკენ, რატომ? თქვენ რომ მომავლისკენ იყურებოდეთ, თქვენ ბევრად უფრო ბედნიერი იქნებოდით დღეს. თქვენი ფიქრები მიდის სულ წარსულისკენ. აი ესე რო იყო, იმან ესე რო გააკეთა, აი ის რო ჩემგან გავიდა, იმან რო ეს მითხრა, იმან რო ეს გამიკეთა და ასე შემდეგ. მთელი ფიქრები მიდის წარსულზე და რაღა თქმა უნდა, რომ თქვენი მომავალი არის შენელებული. თქვენ უბრალოდ ნაბიჯებს ვეღარ დგავთ, იმიტომ რომ წარსულით ცხოვრობთ. წარსული კიდე მგვარია. მოხდა ის მოვლენები, ასე ვთქვათ, დასრულდა ის პროცესები დასრულდა, რაც იყო წარსულში და ამ დროს თქვენ ისევ გეფიქრებათ. ნახეთ ახლა, თქვენ რომ წარსულზე გეფიქრებათ, აი ეს მოვლენები, რომელიც უკვე წარსულში არის ჩაწერილი და ჩალაგებული, ვიბრირებს ის ენერგიები არ იკარგება. სამყაროში არ იკარგება ენერგიები. ეს პროცესი მთავრდება და თქვენ რომ ფიქრობთ ამაზე, ეს ყველაფერი ვიბრირებს და შეიძლება განაახლოთ გესმით. ეს ამბები განაახლოთ. ისტორიას გამეორება უყვარს, არ გაგიგიათ? აი სწორედ აი ეს ხდება გამეორება ისტორიის. ფიქრებით ადამიანები იბრუნებენ იმ ძველ რაღაცა სიტუაციებს. და ისევ დაიწყება ხოლმე ტრიალი მომავალში იგივე სიტუაციის, რაც იყო წარსულში. მე რეიტყვიან ხოლმე, რომ აი მე ერთ წრეზე ვტრიალებ და ახალი არაფერი არ ხდება და ვერა და ვერავე, არაფერი მომავალი არ ამაკ და რა თქმა უნდა, მომავალი არ გექნებათ, აბა რა, წარსულით ცხოვრობთ და მომავალი როგორ გექნებათ? ამიტომ მომავალზე უნდა იფიქროთ, ჩემო კარგო, და არა წარსულზე. დახურეთ წარსულის კარი, მიაჯახუნეთ, მიხურეთ, მიკეტეთ რა. აბა ვნახოთ ახლა ჩვენ. ესე იგი, თქვენი მომავალი უფრო ბევრად უფრო კარგია ვიდრე წარსული. აბა ვნახოთ თქვენი წარსული ერთი როგორია. აჰა, წარსული არის სულის ტკივილი. ამას შეხედეთ, რვიანის ხმლები. სულის ტკივილი, ავადმყოფობამდე მისული თქვენი მდგომარეობა. წარსული, ესეთი ჩანს. აბა ვნახოთ ახლა თქვენი მომავალი. კი, როგორ არა, გასაგებია, მომავალი წარსულზე დგას, მაგრამ მომავალი მაინც ჩვენს ხელთ არის გესმით, ჩვენს ხელთ და ჩვენ ვქმნით მომავალს. აბა ვნახოთ წარსულის შეცდომებზე, გესმით, წარსულის შეცდომებზე ჩვენ უკვე უფრო მეტად ჭკვიანები ვართ, უფრო მეტად გამოცდილები ვართ და უფრო ნაკლებ შეცდომებს ვუშვებთ. ადამიანები ვეღარ გვატყუებენ, ხო? აბა ვნახოთ ერთი, ой, გადამივარდა. ესე იგი, ნახეთ, მომავალი, როგორი ჩანს მომავალი თქვენი? თქვენი მომავალი წარსული ასეთი ჩანს. მომავალი, ესე იგი, მომავალში ნახეთ ახლა. მომავალში თქვენ კიდევ ფიქრობთ დამსხვრეულ თასებზე, დამსხვრეულ სიყვარულზე. ისე შეშფოთებული ხართ. ნუ რამდენი უნდა იყოს შეშფოთებული? გიღალატა ფინმე? დასრულდა ეს ამბავი? ხო დასრულდა. კიდევ ამაზე ვიშვიშებთ? კიდევ ამაზე ტირი ხართ? კიდევ ამაზე ფიქრობთ? დაასრულეთ, ჩემო კარგო. დარწმუნებული ვარ, თქვენ ახლა შურის ძიებაზე ფიქრობთ და ფიქრობთ იმაზე, რომ აი როდის გადმოდგავს ნაბიჯს, როდის შემხვდება სადმე, ერთი ქუჩაში შემხვდეს და მე ნახოს იმან, რასაც უსავ. ესმით, არ გინდათ, არა. სამყარო რო უზავს იმას, ისე თქვენ ვერ უზავთ. და ამიტომ ეს შეიგნეთ. ეს უნდა შეიგნოთ. ბუმერანგის პრინციპი გახსოვდეთ რა. ბუმერანგი. ყველას მოხდება თავისი ბუმერანგი, რასაც იმსახურებს. ეს არის სამყაროს დაუწერელი კანონი. ბუმერანგს ვერავინ ვერ გააქცევა. აბა ვნახოთ ერთი. თქვენი მომავალი, თქვენი პირადი საკითხები შევხედოთ ერთი, როგორ ჩანს. ხოცოჩი ქოლი მეწყება და აბა თქვენი პირადი საკითხები, როგორ ჩანს. თქვენი პირადი საკითხები არის ძვირფასი. ღვთის მადლი, ხო გაგიგიათ ღვთის მადლი? აი ღვთის საჩუქარი მოდის პიროვნება ვიღაც მომავლიდან თქვენთვის.
ღვთისსაჩუქარი როგორც ასეთი, ზუსტად სიტყვა სიტყვით, პირად საკითხებთან დაკავშირებით, რასაც ნიშნავს. აი ეს ადამიანი არის შესანიშნავი მეგობარი, შესანიშნავი პარტნიორი, შესანიშნავი ძლიერი პიროვნება, სხვადასხვაგვარი თანამდებობის პირი, კომპეტენტური ადამიანი, რომ ეკითხებიან, ხელმძღვანელი პიროვნება, ესმით ხელმძღვანელი პიროვნება, შეიძლება პოლიციელიც იყოს. Ну, в каком случае, хмзванელი პიროვნება, აი ასეთი. აი ასეთი ვიღაცა მოდის თქვენკენ. ხვდებით? რამხელა სერიოზული ურთიერთობა გელოდება თქვენ. აბა ვნახოთ ერთი თქვენი და მისი ურთიერთობა როგორ ჩანს. თქვენი და მისი ურთიერთობა ხუთიანის ხმლები ჩანს. ნერვიულობა ამასთან დაკავშირებით. ნერვიულობა ამასთან დაკავშირებით თითქოს ვიღაცა გიშლით ხელს. არ არის გამორიცხული, რომ წინა პარტნიორი გიშლიდეთ ხელს. აი ამ ახალ ურთიერთობაში, რატომ იცით? ნახეთ, იმიტომ რომ აი ეს ჩანს შემდეგ. აი ამ ურთიერთობას ხელს უშლის აი ეს ვიღაც. და ეს ალბათ თქვენ გეცოდინებათ. ამიტომ, როცა დაასრულებთ წინა პარტნიორთან ურთიერთობას, საფუძვლიანად უნდა დაასრულოთ. ისე რომ მან ვეღარც გაბედოს, ვერც გაიფიქროს, რომ თქვენ შეგიშალოთ ხელი ბედნიერებაში. ხო ხვდებით? აი ესე უნდა გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. იმიტომ რომ ეს ადამიანი ვერ გაპატიებთ თქვენ, ვერ გაპატიებთ წინა პარტნიორის გამოჩენას და რაღაცა მაიმუნობას მისი მხრიდან. ეს პიროვნება ვერ გაპატიებთ, იმიტომ რომ საკმაოდ ღირსეული პიროვნებაა და მას სჭირდება ღირსეული პარტნიორი. ესეთ ღირსეული ქალბატონი, აი ესე. ეს უნდა იცოდეთ. აბა მოდით შევეკითხოთ ერთი წლის ბოლომდე როგორ ხედავთ თქვენ. Ის ბოლომდე როგორ ხედავთ თქვენ? წლის ბოლომდე როგორ ხედავთ თქვენ? ნახოთ. წლის ბოლომდე ხედავთ გადასარევად, ხვავი, ბარაკა, კარიერული ზრდა, მონეტები, ну, რა ვიცი, მონეტები ხო იცით, ფინანსებია, კაროში, აი ეს მონეტები როგორია? ეს არის ფინანსური კეთილდღეობა. ნახეთ როგორი ნახატია. ბავშვიც კი მიხვდება, რაში ნარსიც დევს აქ. დიდი სიხარული, დიდი კმაყოფილება აი ამ ფინანსებიდან. რაღაცა ახალი გზა იხსნება. ან ახალი სამსახური, ან თქვენი ახალი პარტნიორის აი მონეტ ის რომ ამოვიდა მეფე. მონეტების მეფე, აი მისგან მხარდაჭერა და მისგან სიძლიერე, ფინანსური სიძლიერე, რომელიც აი ძალიან დაგეხმარებათ. და აი აქ ჩანს კიდევ ტუზის თასები. ტუზის თასები, ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანი არის მოკლედ ისეთი კმაყოფილი, ისეთი ბედნიერი. ესე იგი თქვენ ხართ აი ამ ურთიერთობით ბედნიერი, გაბედნიერებული, ასე ვთქვათ რა. აბა ნახოთ. აი აქ ჩანხართ, აქ ჩანს ეს ვიღაცა პირო, ვიღაცა პიროვნება კიდევ. კიდევ ამოდის ვიღაც, იცით? მე მგონი ეს უკვე საუბარი არის შანსზე, პერსპექტივაზე. აჰა, გასაგებია უკვე. თქვენ არ უნდა გაუშვათ ეს შანსი ხელიდან. ამას გეუბნება ეს არკანი, რიანის კვერთხები. ამას გეუბნება, თქვენ არ უნდა გაუშვათ ეს შანსი ხელიდან, იმიტომ რომ ეს პიროვნება, რომელიც ამოვიდა და რომელიც დაგიდგა გვერდით, ცოტა თავისებური პიროვნებაა და იცით რა არის? მოთხოვნილება აქვს დიდი, რომ თავისი პარტნიორი იყოს ღირსეული. მისი შესაფერი, გესმით? ამიტომ თქვენ უნდა ეცადოთ ყველანაირად, რომ დააკმაყოფილოთ მისი, ასე ვთქვათ, აი ეს მის ჩარჩოებში მოექცეთ რა, მის ინტერესებში მოექცეთ. გაიგეთ აბა როგორი ქალი მოსწონს, როგორი ჩაცმული, თუმცა მაგას როგორ გაიგეთ, მაგრამ თანდათანობით დააგვირდით აბა როგორი სტილის ქალი მოსწონს. ხო, თქვენი ფიქრები ჩანს კი ბატონო ამ საკითხთან. ისევის ამოვიდა, ისევის მამაკაცი ამოვიდა, უკეთ თქვენს გვერდით არის ეს მამაკაცი. აი ეს. კი ბატონო, თქვენ ერთად იქნებით, ისევის ამოვიდა ეს ტიპი. წლის ბოლოსთვის ღმერთმა ინებოს, რომ თქვენ იყოთ ერთად. აქ ჩანს დაოჯახება, ძალიან სერიოზული ურთიერთობა. ხვდებით ხომ? ნახეთ. სერიოზული ურთიერთობა, 10-იანის მონეტებია. 10-იანის მონეტებში კი მოიაზრება ყველაფერი. დაოჯახება, კეთილდღეობა, ფინანსური წარმატება, კარიერული ზრდა, თქვენს გვერდით ვინც არის, იმისგანაც, მისგანაც დიდი სიძლიერე, მხარში დგომა,
აი, არ ვიცი, უძრავი ქონების ყიდვა, ესეც არ არის გამორიცხული. ყველაფერი, რაც მოიაზრება, აი, ყოველდღიურ ცხოვრებაში, ადამიანურ, მატერიალურ სამყაროში. ხვდებით, აი, ესეთი არგანი ამოვიდა. წლის ბოლომდე რაღაცა დიდი ბედნიერება გელოდებათ, ჩემო კარგო. აი, ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი არის უნიშნულოვანი ჩემთვის, თქვენთვის. ტაროსთვის და ტაროსახლის წარმატება განვითარებისთვის. ხა თქვენთვის რატომ არის მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ტაროს უყვარს, თუმცა მადლობებს უხდიან. აი, ამიტომ არის მნიშვნელოვანი. მოკლედ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, დამირეკეთ 599577433. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ, რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.